ქუთაისში სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ქალბატონი და მისი შვილი სოციალური დახმარებით ვერ სარგებლობენ. სოციალური სააგენტოს თანამშრომელმა ქუთაისის გარეუბანში მდებარე ხის ქოხის დათავლიერების შემდეგ ოჯახს მაღალი, სარეიტინგო, ქულა, მიანიჭა და დახმარებაზე უარი უთხრა. ქუთაისის მერიაში კი აცხადებენ, რომ საბინაო ფონდი არ გააჩნიათ და ქალბატონს საცხოვრებელი ფართით ვერ დააკმაყოფილებენ. ნატო ჯანგოლაძე საკუთარ ნივთებს უკვე მერამდენე ცხვის სახლში ალაგებს. სოციალურად დაუცველი და უსახლკარო ქალბატონი ახლა შვილთან ერთად ნათესავის სახლში ცხოვრობს. საერთოდ დახმარებები არაფერი არ მაქვს, არც სიღარიბიდან და არც ისე. როგორი პირობები აქვს? პირობები არც დენია, არც ტუალეტია. სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ქალბატონი და მისი ავადმყოფი შვილი სოციალური დახმარებით ვერ სარგებლობენ. თავს ბაზარში ყავის გაყიდვით ირჩენენ. ათი ჭიქა ყავით ვირჩენ თავს. შემთხვევით გავდივარ ისეთ დროს, როცა ის არ არის, რა ქვია, გადასახადებია მაგ და გავყიდი რაღაცა იმ ათი ჭიქა ყავას და ამითინ ვირჩეთ მედაბოში თავს. ხანდახან ისიად გამომა კიდე საჭმელი და როცა მექნება მერე მეხმარება 2-3 ადამიანი. ძირითადი ჩვენი საჭმელი არის კარტოფილი და ერთი ცალი პური. ვიდრე ნათესავი შეიფარებდა, ნატო ჯანგოლაძემ მთელი ზამთარი 50 ლარად ნაქირავებს სახლში გაატარა. ქუთაისის ერთ-ერთ გარეუბანში მდებარე ხის ქოხში არც დენია, არც გაზი და არც საპირფარეშო. სოციალური სამსახურის თანამშრომელმა კი სახლის დათვალიერების შემდეგ ოჯახს მაღალი, სარეიტინგო, ქულა მიანიჭა და დახმარებაზე უარი უთხრა. სიღარიბეზე მივმართე სოციალურს და გამერგე რიზგულისთვის მაძლევდნენ ამდით თუ ქულებს. მაინც უარი მომივიდა, აგენტები იყვნენ მოსულები და ისევ დიდი ქულა მომივიდა. 5 წლის განმავლობაში ადგილობრივ მერიას ვთხო განცხადებებდა საჩივრებით ფინის ფარზე დამაკმაყოფილონ და ვარით მისტუმრებენ. კომპიუტერშიც გადარებული ვარ და ყველაფერი უნდა ყოფილიყო, მაგრამ რა ვიცი, უფართოდ მტოვებენ ყოველთვის თხოვნის შემდეგ. ქუთაისის მერიაში ამბობენ, რომ საბინაო ფონდი არ გააჩნიათ და ნატო ჯანგოლაძეს ბინით ვერ დააკმაყოფილებენ. რამდენზე ჩემთვის არ იცნობილი არა იმის გამო, რომ ქუთაისის მერიას საბინაო ფონდი არ გააჩნიათ. ნატო ჯანგოლაძე აცხადებს, რომ წასასვლელი არ სადაქვს და თუ ადგილობრივმა თვითმართველობამ საცხოვრებელი ფართით არ დააკმაყოფილა, თავშესაფრის ძებნა ისევ მოუწევს.